ხა, თო. მოხვედი? მოვედი ხა, მოახციე რა, ნაშები. ნავი რაღაც ისულელებს აკეთე. ეს მორიგე იყო? ხო, და დარჩენიო ათან. აჰა. და რატო სიცარიელე? ნომერი დაგვითმოს? აუ. ნომერი მოინტომე. გაზეთის ნომერი თქო, ხო, კაი რა გჭირს. კაი, რა შვება ბავშვი? რა ვიცი, რა ახვილებს. სიცხე? სიცხე არ ქობებს. უი, და განახეს? განახეს? განახეს, ხო. ხო, დღეს გამიშვია ვარ, ხო? ცოტა მერე. ბიბი ამისი რო არ იქნება, რა შეიძლება იქ. მეთამაშები ცოტას. ბავშვია ბაკურიანი. ბაკურიანი არა, აბას თუმანიო. რაღაცა ფულს ვიშოვი იმენდია. აუ, ის რა ტრაგედიაშია. რატო? რატო და ქუშინ შევდა ვიღაც როიტერის ჟურნალისტი და წამედი სოფუმშიო. მერე შევიდე უფროსთან. უფროსმა არ გაუშვა, ეგ შენ არ გეხებაო და მოკლედ ჯინაზე იმორიგეო. აუ ხალხი რა ზენებს და რედაქტორი რა თუნდა მაგას მოკიდე თოცხელი და წადი თუ ეგრეგია. მე ამას უნდა წასვლა ჟურნალისტად და ბასეინს და ზოოპარკს არ გამაცილებ. აა ის ნაჩალნიკი მოსულია. არ ვიცი, არ შემოუხედავს. ის ალბათ გუსავით. გუსავს უნდა გადაფრენილიყო, მე გადაედა. სამა გადაფრენილიყო. ო კაი, გაჩელი მიმიიღე. და შენ დიდი ხანია მოხდი? კი, მე ადრე მოვედი. მინდა და შვიდათ მემუშავე. ბანანოს ჯაჯღანის თავი არ მქონდა. მე შე სპორტში შევიხედე, არავინ არა. მაგათ ხო გუშინ თამაში ქონდათ. მთელი ღამე აღიარებდნენ დვიჟოქს. რა შევედი 3 ლიტრიანი თეთრად არაყი. ეს დეგენერატი შევარდებოდა, ჩაარტყავ და გამოვარდებოდა. ხო, ფეხბურთები იყო გუშინ. შენ რომელზე წახვედი? აი დროს გაგახსენდა. აუ ბოდიში. ისეთ სახით წახვედი ხელის ვერ დაგიქნა. აი დავრეკე და ამოდიო, ხო გითხარი ბავშვთან ავდივარ თუ რა? რაღაცი მე. პედრო მოსუბიზე მესამე ოშკები თქოსები. პანელეთი და გა. გოდავსა. ვინგაცილე პეპე. არ მახსოვს. შეატორი ყავ ბზეჟინსკის ლექცია. რატო უნდა ყოფილიყო? იბრძვესა ბუჯიაშვილი. სიგარეტი პალეტი. პალეტი რა ვიგზალეთ, იცი? ადიო ზოოპარკშია. მომავდავებ ქვინახეო და ფოტოები გადაუღეო. მოუკდება ეს ჩემი სამარ ამბობა კარცელში რომ გავაგეთ. შეიძლება გონდა დიდხანს გაძლებს ზოოპარკში. ო, არა მგონი. ანუ მაღაზია ბაზარი გიგარო. ტელევიზია რომ კაბინეტი. ახსადაო. ჯეიშული არ მოსულა? ვა, წაიპოტინე. მოვა ყველა რა, რაღაც დასვენება გამოაცხადეს. ო, ო, თენგიზი პალტოვიჩი. აი ცა ვისვენებ? აი პოლო ვისვენებ რა, რაღაც სახელმწიფო დაწესებულებები ვისვენებ. ბიჭო, შენ გააგდეს რა? არ ვიცი, რა ვიცი. აი ჩემ უფროს კითხი აგი რა. მე მგონი არაფერი, მაგრამ ბავშვთან ვარ მისასვლელი. არაფერი არ გაქვს, შეიძლება წახვიდე. მოიცა, წავიდეს ის ქალი ჯერ და მე. ვინ სიდედრი? თუ ყოფილი სიდედრი, დაასხლადე? აუ, შენ რა ყველაფერი გაინტერესებს? შენ კიდე შეიძლება წახვიდე. მე ხედავ ჩემა დამრა პატივისა, რა? აა, ეგ და არის, ხო შენ? თან დაა თან უფროსი. ზოგს რა ბედია ყველა. ზოო პარკი ამას დანომენს არაფერს არ ავალებს. არასდროს ვარ. შენ ხო რა ფრენე? რა იყო, რა გინდა? კარგი რა, ამას დღეს ჩხუბით ნუ დავიწყეთ ხო რა. აუ ბიჭო. ზეთ მაგას დავიძენია, დიდი ვერაფერი რა სტაიაჩია, მაგრამ ხუშიანი მეკნელი აქვს ტუბოლი რა. ფული არ მაქვს საერთოდ და თან ბავშვთან სუნით ვერ მივა. მე ბიჭო, კი არ გამოვთვეთ. ჩამოს და თვითონ პივა რა მაქვს რაღაც მაყოთი რა. ჰა? შენ რა მე ადამიანურ სიგარეტი არ გა 80 ინა, აუ მოგვაწევინე რა ერთი და. ვაა.
აიღე. იმისთვისაც აიღე. ოო, მადლობა, მადლობა. შენს ახალზე დავანძო. და საჭიროდ ხეყოფილა დღეს. წარმები გაისწორე, ბაბა. აუ, გინდა кайრამე გითხრა? ხოიც რომ მორიგევიყავი ღამე. თან ხო გინდა რომ არ დამინახო ვაფშე დღესა. გეგოწებ დაგვიმრგვალე რა და ვაფშე გავხრები თაკედან რა. საიდან მაგ? იჯო. მიდი რა შეთხოვე, ხო ეს არაფერს არ გეუნება უარეს. ვა, გამგეს სიცოცხლე. ა, მზადა ხარ? გასაკეთე. ბიჯო. ა. ზემოთ რო გაიცნა ნახე? იო, აი. გასინჯულია, ნეკნებია გადასარევი, გაგიჟდებით. ეი, რევაზ რა. შემოვიდა. აპა, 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 აპა. ეს ჟი. როდის ჩამოხვედი? გუშინ რავი. შეგულება? რავი ნახოთ რა. არაფერი არ მოგცეს რავი, ორდენები რაღაცა, რისთვის გაგიდა? ამას უყურე რა, სალდაცკი პრივიჩკებიაქ, ნახე, მე აქ პატივსე ეს კიდე მირტყამს. მოგვაქციე თუ შეიძლება თქვენი მაღალი ყურადღება რა? მოკლედ რა, აგეშენ ტურტლიანი კომპიუტერი, აგეშენი სკამი, დაჯექი და იმუშავე. რომ ეგრე არ არის სწორი ძმა, ოაკაც რო ხელფასი გერიცხება და კიდე სხვაგან დადიხარ. რა? ნეკნებსაც ჩაგახეთკეთ მერე. სკამი ეს ხო? გატყდა ძმაო, ეხეთქებიან ეს ველურები. აუ, დაახუე რა ეხა აქედან რა. ხალო, პატივი უნდა მწე და არიცი ჯერ. აა. გაგიმზადე ყველაფერი. ჩაგიგე შავ პარკში კარტრიჯებიც ხო კაი ბიჭო? ეხა რა ვქნა, მადლობა გითხრა. გააკეთე საქმე, ეხა წადი რა. ხო, კარგი, ხო, ეს ბიჭი არ მწენია. მაიცა, მაიცა. ხო, არა, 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 მერე ეგა, მერე. ვანი გაიცერცებს რა, აქ არ გახსნა რა. ბატონო. სივით გახსნა, სადაც სავიცინე და იქ ჩაუშვით რა, ზმობეს გახსნა. ოა, შემიძლია რა, პოსტა გამო. აი რა, არ შეგილია ასიმეტრია, უთხარი რა რამე რა. აი მოდი ავიდე. არ მაქვს რა ეს უფრიზე და პახმელი ეს ხალხის თავი. სამ ნახე უგო მაშ ვთქვი. გიგავს რა ყველა ბანდი. ჩავარცხეთ რა უსებს რა ყველა. აი გაგვიმოჩეს. ეზო ჩემგან ისე არ გამოიყურებით ცუდად. მუშა მუშა მუშა. აუ, ქეთა საღო რა, ქეთა ჩემო დაო. აუ, რა იჩემ ეს დაო რა. არ ვარ მე თქვენი და. ასე იგონტია ხო? ეს ლებზე ჩვენს. ხო, მე რა და მე ხმაურში ვიკარგე, მაგრამ პოეზია შენარჩუნებულია რა, სწორია. ხო, ჩამოყარა. მე მოვიდიოდი გუშინა, მე არ გამომიშოში. სამოდი. ჩოპონში. არ ყოფილვარ მე სოფში. ადის ოპარში, ხო? მოდი, წვანე ვებქვი ნახე და ფოტოები გადავუღეო, წარმოიდგინე. აა, წვანე ვებქვი. ეგერ დაძგილა. ამას მოებლანდა რაღაცა. რა მომებლანდა შეჯიმა? ვიღაც მისულა და ვებქვისთვის შეუსქია კრას. წადი ფოტოები გადავღებ და იქ არ გამიშვე, მაღაზია გამიშვე. რევას მოყევი რა. ავი, წამოვიდი რა. ბიჭო მარტო. ხო, ყველა წამოვიდა ნელ-ნელა. მე ვისაც გავყევი. მე ვიყავი ცოტა ხანი და მეც წამოვიდი. ბიჭო, სნაიპერობდი, ხო იგი? ხო, დაივალეო და დავევალე. თოფი? რა თოფი? თოფი არ წამოიღე? ჩემი ხო არ იყო შეჩემი. ჩავაბარე მე და ერთი ჩამოვიდა. ეზა. ხო. თოფს გამოხალს ამ სახურს. რავი, ქეთი ხვალ ალბათ. მე შევალ დღეს ნაჩვენებთან და ბიჭო, რავი მან, რა ხელფას იღებდიო? კაი რა, ნუ მაგცო ყურადღებას, ხო იცი რა სულ ჯაჯღანებს. აუ, არ გინდათ რა ეს დილიდან სმა რა. მათქვი რა რახზე. რავი, ომია რა. აწებით. გაზეთში არ მუშაობ. აშაყიდე. ტიპმა ზოოპარკს არ გამოაცილა ვაბშო. ატალოგი არის ბაზრობის ხაჭაპურის საცხოვრებელი. ვაფშე დაყორჩნელი ვარ მთლიანად. ვინ არ ყორჩნელი?
ამას აღარ დაალევინო. აპათოლოგებს ამბავდა. ბავშვი ისე გააპათოლოგე? მინჩიო, მინჩიო, აქ ახარ უკვე ცოტათი ხოჯობია. ეს ნახე რა, პაციფისტურს რო აწევა. ყველა შენიღბული ტრაციანის პოზიციას. მე კიდე მცხობმა ქალებმა და ბოზებმა დამპორჭეს. თან ხაჭაპურებს აცხობენ ტიპები და თან ვიღაც კაცები შეყავჩი. ნუ გეომია ფაქტიურად რა. არაჩი რა. მაინც ყველაფერს გადავიდე. აუ ჩაიჭენდა რა ტვინში რა. და რა გადასაღები. ბიჭო, ყველა მიდის და მე რატო არ მიშებს ეგ ამიხსენით რა. ვინმე ყავს უკვე შეგნით? თავისას გაუშვებს და შე რა გინდა პოლიტიკაში ნინა გასვლა? მერია ხო იყო შენი. ალბათო ჩეთი. გისმენ ბენო. ქვევით ვიღაც კაცია მოსული პროკურატურიდან ვარო იძახის და რედაქტორს ეძებს. იუთხარი არ მოსულა თქო, მაგრამ მაშინ ვინმე სხვა დამალაპარაკეო და რავი, არავინ არ არის. უთხარი არ ჯერა და ნუ კაი მაშინ შემოუშვი. კაი ბენო, შეგიძლიათ წასვლა? კარგი, ალბათო დიდი ეცარა მოგულა. ჰალო. ხო. ხო, დედი. ხო გითხარი რომ სამსახურში ნომირეკა რა, მუშაო. მოვალ აბა რა სვიზავ, საწავალ. აუ, სუნი მექნება რა. ხოდა ბიჭებს გავამართოთ რა, იქ დარჩენ. ავის საშუალება უნდა. და ასე. ყარო არ ხო? გამონება რა. რედაქტორი მინდა. აი, დერეფის ბოლოს ხელმარჯვნი მიბრძანდით თუ შეიძლება. როგორ ჩაუშვა? აა, ბატონო, რედაქტორი გვიან მოვა, დღეს დასვენების დღეა. დღეს დასვენების დღეა? დიახ, შეგიძლიათ მობრძანდეთ და დაელოდოთ. აი, დაბრძანდეთ. უკაცრავად, თქვენ რომელი პროკურატურიდან ხართ? არა, მე პროკურატურიდან. აბა დარაჯმეთქო პროკურატორიდან არია. არა, მე ის არ ვარ. ის საფრესტი გამო. აბა კერიას მუ გამიცეთ, მეგობრებო, კერიას. ყავა ხო არ დნებავთ? არა, მადლობთ. და უკაცრავად, თქვენ რა გნებავდათ? რედაქტორი. რედაქტორი და თანამშრომლები დღეს გვიან მოდიან. შეგიძლიათ მე მითხრათ და გადავცემ. მაგრამ ვინმე უფროსი? აა, ძალებს არ ანდა. იცით არ არიან. შეგიძლიათ წინასწარ დარეკოთ და სხვა დროს მოხვიდეთ. არა, მაგას ვერ ვიზა, მაგ ვერც დავრეკავ ვერც, იმიტომ რომ მოყარეს გამოყვევი მანქანით და საღამოს უნდა გავყვე. არა და მასალები მაქვს უცნაურ საოცარ. არ არის რედაქტორი, ბატონო და რა გავაკეთეთ? აა, შეგიძლიათ მე მითხრათ, რა თქმა უნდა თუ მენდობით. მე გახლავართ წითელ სოფლის და ახალ სოფლის გაერთიანებული სკოლების ისტორიის მასწავლებელი. სასწავლო ნაწილს გამგეცვარ ამავდროულად. მხარეთმცოდნეობის მუზეუმი მაქვს სახლში, ჩემს ეზოში. სამძელში? არა, სამძელი დავაგვი ადრე. სარაია მქონდა და ის გავაფართოვე. შუშაბამდე მივადგი და გავხსენი მუზეუმი ამ ორი სოფლის. აა, ძალიან საინტერესო. იო. იქნება რა, ვე? ვინ დრას გადაგიხდით? განაგდოთ. ჩვენს მიდამოებში ახალგაზრდობაში იმალებოდა იოსებ ბესარიონიძე სტალინი. რევოლუციონერი რომ იყო დაძებდნენ მაშინ. ამიტომ არსებობს უამრავი მემორიალური მასალები და საგნები, ნივთები, რომ ეც მე გამაჩნია. ფოტოშორის ამზაფხულს გათხრების შედეგად აღმოაჩინე მიწით სრულიად დაფარული გომური, სადაც ის იმალებოდა. რა საინტერესო. ამიტომ ეს მასალები, ეს ფოტოები მინდა გამოვცე გაზეთში და გამოამზეურო, რომ გაიგოს ხალხმა. მადლობა. აი, ვისი სახელით გვისრო შევსოფლი? ნა? ჩვენ სოფლიო გვიცნობს სტალინის სახელით. ამიტომ მინდა მივაწვდინო საელჩოებს, მივაწვდინო ტურისტულ სააგენტოებს, რომ ერთხელ და სამუდამოდ დაიძრას საქართველოსკენ ტურისტების ნიაღვარი.
საქართველოს ხსნა ტურიზმშია, საქართველოს ტურიზმი გადაარჩეს. თორემ იქნებით ასე სულ ომებში. უკაცოდ, შეიძლება რომ გადავხედო? არა. ვაცრავა ჯერ მინდა რედაქტორმა ნახოს. თქვენი სახელი? რუბენი, რუბენ შერვანგიშვილი. წითელ სოფლის და ახალ სოფლის გაერთიანებული სკოლების ისტორიის მასწავლებელი, ამჟამად მუზეუმის დირექტორი. და რა ვიცი, მე მგონია რომ თქვენ ეს ბოსელი მუზეუმში უნდა გადაიტანოთ რა. იგი აუცილებლად. ვიფიქრეს მე. ვიფიქრეს ფათაშორის ეს, მაგრამ სახსარი არ მეყო. არ მიიღო მინისტრმა. რომელო? არც ერთმა. აი რა ვიცი. კარგი, დაელოდეთ მაშინ რედაქტორს. აი, დაბრძანდით და როგორც კი მოვა, დაელოდოთ. აი, საათი რო 12 ჯერ ჩამოყრავს, რა გაჩნდება უსათო. კი, კი, კი. არა ისა. ხოლი ხა ეს ჩვენგან, პატივის ცემა. იზოს ლობიენი, ეს გერა ბაზრობა და ესვეთა. არ შეუჭამო შენ. მოდი ხეთქე ხა, თორე გაცივდება. ეს შენ. ბაზრობა. მადლობა. არ შეუჭამო ბებია შენის. უკაცრად ეს კაცი ვინია? ეს კაცი ჩვენი ლოჯისტიკის უფროსია. არა რედაქტორი. არა. რედაქტორს პიჯაკი ეცმევა და გალსტუკი გამოუჩნდება აი აქ. ლამაზი კაცია, სტალინს გავს ფათაშობის. ჩამოხგავს. არა, არა, არა. უფრო იაკობს სტალინის გულს მეგონი. ხო, ესე შეიძლება ითქვას, მაგრამ იაკობს იმდენად რამდენადაც თავად ბელაც, რადგან იაკობი ბელადიშვილი იყო და. ხო, ეს დირექტორი არის გაპარსული, სიმპათიური კაცი არის რა და იაკობიც ხო გაპარსული იყო რა, მაგიტო თქვი, ხო სტალინის ბიჭს. კაი რა. მორჩით, ხა და წადიშე. და ეს რო იმას არ შევახვიდე ხა. აბა, მეგობრებო. არ გამიციოთ კერია კიდევ ერთხელ? გვერხება ხო გარჩა. სადაც მე ვიყავი, კარგად ვიდეგით. ნო. შემდეგ გააგორე. არის. არის ძვირი შეჩენა. ბიჭო დაანებე თავი რა. მაგინა. აუ დაუთრებით ჩვენ ბავშვთან უნდა მივიდე. ბიჭო ამაინტერესებს იცი? ბიჭო გიჭირავს რეიდი. გსნოობ რამეს თუ პროსტა შორიდან აი. აუ დაანებე თავი რა დაგემართა შენ. აგინაში მაინტერესებს და ვეკითხები. მაინტერესებს და წადი მაშინ. როგორ წავიდე ბიჭო არ მიშვეს მეთქი ვერ გაიგე. გაშვება გინდა მე ეს გაუშავე მე მაგიქი და წადი შენ. ბიჭო მე მინდა რეპორტაჟის გაკეთება ძმაო რა ეს უბნელებს აყვა და თავის ხოდით წავიდა და რა გავაკეთო. ეს სამუშაოდ კი არისო იბრძოდა იგი. გასაგებია და ვეკითხები რაღაცა მაინტერესებს. აი ამას და ხო ვერ ეთქვი რა ვერა. აა მორჩი გამარჯობა. გამარჯობა. ბატონო მოხვედი. რა ვიცი, ვიფიქრე რაღაცას წავიგდებ საქმეს წინ, სათარგმნი მაგ. ყავას დალებ? აუ, კი რა. კი ხა, ბიჭებო, ყავას დალებ? კი, კი. აი, რეზო. როგორ ახარ? კარგი. არ ჩანდი შენ რაღაცა, ხო? ხო. სვავთ. ისე ძო პარკში ამშვენ რა. აი, ნუ ნერვიულობ ხო, მიცი რომ ყოველას ჯობი ხარ მაინც. გიგ, შაქარი რამდენი? უშაქრო. აჰ, სუმა ვიწდება. მითხარი და რაგი? რამდენი გააგორე? არ ვიცი მეთქი, მოგითხარი. ხო კადრებმა დენადობა. გამარჯობათ. გამომარჯოს. დავა. ვა! ჩამოხვედიდო. თუ გამბობ თაყვანდი მჭიდაობის ფედერაციაში. ისე რამდენი მიაწვინე? ერთი დუჟინი მიაწვინე? რა დუჟინი?
ომშია ოღასო, შენ ზეთქვეს რომ ის არისო სნაიპერიაო. მოვიტყუები. მართლა? ხო. რა ხალხიათო? ხორ ჩაარტყამთ ეს. მოდი გამოუშვი. გაგიმარჯოთ ისოცხლე. აბა. ისე რო არ ჩანდი, სად იყავი კაც? მკურნალობდი. რა დროს მკურნალობა? მეთქი ომშია. ვიფიქრე სამე არ მოარტყან მეთქი ჯვარი წერია. სნაიპერიაო, ბიჭო. ისაო, ადუღებს, ხო, ადუღებს. არა, არა, არა. აჰა. ჯორები რა, ჯორები. ერთიც. არა, არა. მე ეს უნდა დავამთავრო დღეს. კეთა, ეს ჭიქები სუფთა? რა ვიცი, იყო. ო, კი არის, კი. უი, რეზო, შენ ომში იყავი, ხო? რაღაც ესე უცებ დამარტყა თავში. ხერხულია. ნუი, ძალიან მიგმალობა. ჩაისავა ეს ჩავარტყავს თვითონ რა. მადლობა ლიკა. ოღონდ დამეწახილი. დაგისხა? ხო, ხო, დაას. მადლობა. გონი გამოსკლეროსდი. გამხერხული არა. ომში არიყო ეს. აი ბიჭო, რა მოგივიდა რა ჩავარტყავს. ათადი, რას გაიგებ მაგაცას. მიდი, მიდი დავა. კაი, ჰა, ერთიც. შენ ხო მიდიოდი? კი. ხო და წადი რა. და შენ ხო მორი გეიყავი და დღეს ხო ისვენებ? კი. ხო და მორჩით ახლა. აი ჩამოხუტე რა ორი წუთი ამ კაცსა რა დაგემართა. აუ მოდის უკვე ხალხი და გაიტანეთ ახლა ეს ბოთლები. აუ სული მეკი. აი შუაჭკა მომეცდები ხო ძა. აუ შუაჭკა არ გეთ. დაი დაავთავდეთ რა მორჩავს. რა თავდა ეს რა ხა ყო? აუ რა ოქსა. აა ეს ნახე. ასჩალიჩო. ვისოდი და მიყვარს თავში მონახული ადამიანები. ბიჭო, გამიცხარე ისინი. სნაიპერად რა პონჩი გაიჭიდე? ო, დაანებე, თავი რა იყო, შენ რა დაგემართავ ეგ? აი, ვეკითხები რა შემეში რა თუ ჩემს ნახე. მე ხო დავდივდი სკოლაში სროლაზე. ო. ოდა თანრიგი მქონდა რა. აა, ვისოდი. გამუღალე, გაი? ა? ხალბატონები, პროკურატურის კაცია ეს. აუ, არა ვინ არ არის ახალი ამბებიდან და მე რა უთხრა? უთხარი გვიან მოვიდეს. რედაქტორი მომეცეთან ჭეიშვილი მინდა. ო, ჭეიშვილი მეც მინდა გენაცვალება, სადა? ო, ბიჭო, ეს ჭეიშვილი კი რასწორებს. აი ესეთი ხარ სუპროკურორს რატომ ერჩებას? გაგიკოს ერთი. მოაწვება და ვეღარ ვაჩერებ. კაი, გამოუშვებენ. წადი ბენო, წადი. კარგი დგეთი. რაი დიდი ეს ბენო. ჩვენ სინდის და ნამს. კი. რაი გასი. გამარჯობა. გამარჯობა. ხელვა ჩაურიდან ვარ მე. ამ სტატიის ავტორი სადაა? საქმე უნდა აღვზრა. არ არის შეიშვილი. დოურეკე მე. დღეს დასვენების დღე. დასვენების დღეა, ყველა გადმევიარე ნახევარი საქართველო. აქ რა წერია ხეტყეზე, ყველაფერი ტყვილია. აა, ჭეიშვილი საღო. ო, არ ვიცი, არ არის გასულია, მუშაობს სავარაუდოდ. მუშაობს თუ ისვენებს? მომერთი ტელეფონი მე თვითონ დაურეკავ. ჩვენ უცხო პირებს არ ვაძლევთ ჩვენი თანამშრომლების ნომრებს. უცხო პირი არ ვარ მე, ოფიციალური პირი ვარ. რედაქტორი სადაა? არ არის რედაქტორი და საერთოდ თქვენ ვინ ზენდებით? ვაჟა ვარ მე, ჩემზე წერია ამ სტატიაში. ვაჟა, ძმაო, ქალბატონი გეუბნება არ არის ხოლმე, ესე იგი არ არის, ხო, ვარ გატყურებთ, რა არის. მეგობარო, ამ ხელაგზა რო გადმოიარე, დაგერეკა და დაგალაპარაკებით, რა თუ საჭიროა. შენ შეგეკითხები, როდის ჩამოვალ? პრობლემები გინდა რა მე? არ გინდა რა, მუქარ არ გინდა რა. ეს ძმაო, ასე კაცი მოდის ეგრე აქ ავტომატით. შენ მოხისიდან ჩამოხვედით, ეგრე ხელა ჩაურიდა. ხარ შენ ვაფშე? აუ, არ გვინდა ეხა უაზრო ჩხუბები რა, თანამშრომლები არ არიან და თუ რამე გინდათ უნდა დაელოდოთ რედაქტორს. აკითხული გაკენაცვალე ეს სტატია? რატო უნდა წაიკითხოს ამის მოვალეობა? არა, ესე ხვაგანყოფილია. მომეცი წავიკითხო, წაიკითხე სტატია, არ შეიძლება ასე ხალხის გაგუჭება. გული აქ ამ სტატიაში. იგავი, ვალედან ჩამოვიდა ხელა ჩაორიდან არ მკიდია მე ვაფშე. ო? გამარჯობა. აღარ მოგიყვარა შე მადლიანო შე, ჰა?
ვიმე საპონი იყი. ლიკა როგორ ახალ გამარჯობა. დამამცი სიამოვნებს. როგორ ახარ, ხა? არა. რა ხდება ოჩამჩირეში? რავი, არის. ოჩამჩირეში იყავი? შენ საიდან იცი? მე ყველაფერი ვიცი, გენაცვალე. მომიყევი რომ მე დავილაპარაკოთ, რა მაინტერესებს რაღაცები? მეც მომიყევი. მეც მომიყევი. კრატინია ეს. ეს გაგიმარჯოს. გამახარე. იზოსია? იზოსია. ესე ადრიანად რა მოგიყვანა ეს? როგორც კრატინმა აწიოკა დილიდან ბებია ჩემი. ანერვიულა ქალი. ალბათ ცნობარით მეძებ და არ ვიცი ქوار ჩაწერილი და ისა პროკურორი? აი ქეთას გურავს ახე. ამას მოუტყნავ ახლა კარგი სტროქს. არ წახვიდე ეხვეწები. დავილაპარაკოთ რომ მე ამას მალე გავაფორმე. მე საქართველოში მე ასე არ შეთან ან არავის თან. Sorry. Sorry. რა ხდება აბა მე ვარ ნინო ჭეიშვილი რა პრობლემები მაქვს? ბატონი ვაჟა უკვე ძალიან დიდი ხანია. ბატონი ვაჟა ამას ელოლიავები ხა? გარკვეთ. შენ დაწერილია გოგო ამ სტატია? კი, მე ვარ ნინო ჭეიშვილი, გისმენთ? ბედოიძისგან ფული გაქვს აღებული ამ სტატიაში? კი, ძალიან ბევრი. რამდენი? შეხო მიდიოდე. ხო და წადი რა. აი ბოლო ბოთლია დავამთავრე. წაეთრი ხა. ბოლშე ვიზა წავალთ რა ხო? სამი ბოთლი დაგეთ. ჯუაჩკა ბოლოც. ჯუაჩკა კი არა, ცხოველები ხა და ისე მწყნე დამხჩვა ხარ თამაში. ხმა ეხა მიზრდელო გოგო შენ. ნათქოვარო შენ. არავინ არ შემოსულა რაიონში საერთოდ არ გამიჩაჭანებია. არავინ. უყურე ამას ერთი. ეხავთ. თუ შეეზიდები. მიეზიდება. დამიმტკიცე. ამ ჩაგაგუდებ ციხეში წოდე. დღეს რა პრაზნიკია? პრაზნიკია რაღაცა. თუ პრაზნიკია. დავა ციხეში და დაიცავა. უყურე ერთი ამაში მათქოვარო შენ. ნინა მათქოვარი წა აქ იცი რამდენი მოთხრეულა რა ხო შენაერი? დავაჟებო. მე ვარ ბაქსუში, მუზეუმი ბოსერი სადზე. შეიძლება ამ კაცთან მაქვს ორი სიტყვა სათქმე. იცით მე ვიჯექი და გავიგონე. ლაპარაკობთ თქვენ. ისა უში. აფხაზეთში. რედაქტორს დაილოზეთ თუ შეიძლება. მე თუ შეიძლება მოინელეთ ის რაც მიგიღნიათ აქ. მე თქვენთან საქმე არ მაქვს. ამ კაცთან მაქვს ალაპარაკო. ამ ქართველთან. და ქართულმა ქართველს რო ორი სიტყვა უთხრას დაშავდება ამიტომ. ნუ. და ყველა ჩემ ხელში უნდა გაგიჟდე. შენ დაცინე ბიჭო შენ ტოლს. შენ სწორს დაცინე შენ. ამ ხალის კაცი ვარ. კაი, კაი. 28 წელია მე მას. კაი, დაბზანე. და კაი. კონ ხომიცი ამ ხანაგი სტალინია გარაკობდა იქ ვიცაში სოხუმში იყო გაგრაში იყო ეგა და ხომ არიცით რა მდგომარეობაშია ეს დაჭა ჩვენ აუცილებლივ აუცილებლო და მოველაპარაკოთ რუსებს რომ როგორც არ უნდა დამთავრდეს ეს ომი ამ დაჭებს არაფერი არ უნდა შეხოს ფრთხილიდან არ უნდა გაკაცროს ამ დაჭებშია ჩვენი ხსნა ამ დაჭების გამო უნდა დაიძრას ტურისტების მიაღვარი საქართველოსკენ და როგორც ქართველი ხომ არ დაინტერესებულ ხართ რა დღეში არ ხომ არ დაიგრან უბარა ხომ არ ესროლეს იმ ეზო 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 გაჩერდი და ჰა ბიჭო ეზო ეზო გაჩერ ბიჭო გაჩერ კანდე ბიჭო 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 კანდე გაჩერ ბიჭო კანდე ბიჭო კანდე ბიჭო კანდე ბიჭო კანდე მოერიო თავს მე გაძლევთ რომ სიყვარული კინოს აღარ გავს იცი ყოველთვის და ყველგან ვატარებდი წდებს მე მოგცემ ძალას მოერიო და ჟანგერულ ფთებს ხომ ხედავ შენი გაბძარული გული ჩემი ცემს შენი ცი სიყვარული აზრი აღარ აქვს წლებს მითხარი რომ ეს განცდა ანარქიას აღარ გავს მე აღარ წავალ ისევ მოგაბეზრებ თავს
მეძველ ფოტოებს ჩემი ქურის წელს ვწვავ მე შენი მთების გარდა აღარაფრის აღარ მწამს ამდენი ხანი ვამბობ რასაც არანდობენ სხვას მე უკვე აქ ვარ აღარ გადმოვცურავ სხვას მე აღარ გადმოვცურავ სხვას მე აღარ გადმოვცურავ სხვას ჩვენ განშორებას როგორც სიტუს გულივერი ტევს და ტელეანცა როგორც ჩვარი საფლავს და ადგეს დროით ყვის ყველაფერს რასაც ვერ მოასწრებ რომ თქვა თქვენი ზავთ ყველაფერს რასაც ვერ მოასწრებ რომ ქნა და ჩემგან დარჩენილ და ფლეთილად ასტომს ბავშვები ნახავენ თუ ოდესმე მოვიგებ ტომს ჩვენ მოვიგებ ტომს